შეჯი ვის მიკეთებ გოგო? ხოლო შენ ხო გიყვარს? მაბნევ შენ თურა დედი შენისას ჩალიჭო, ხა? გინებაზე ჯორი მა 2000 ლარი. ერთი მაგის მომგონს მოუთხან დედის ტრაგი. და მე კიდე მაგის შემსრულებელსა ზეიდანა. რა მოხდა დაგეს რამე თუ რატო ჯაჭვანებ დილიდან? ვერ გავიგე. და რაღაცა რო ვერ ვიგებ, ნერვები მეშლება და გამოდივარ წყობილობიდან. ეხლა გაიგე ჩემი ხასიათი. ხო და რა ვერ გაიგე რა გინდა? რატო აღარ გიყვარ ვარ? და რატო გძინავს დივანზე რაც ჩამოვედი? რატო არ მოგედა ტრეშე შობელწაღლო შენა? თუ მღალატო კიდე, პირდაპირ მითხარი, გაიგე? და თუ აღარ გიყვარ ვარ, რატო მიმზადებ ყოველ დილი და кайსა უზმეებსა? ხა? მიყვარ ხა? ოღონდ მეგობრულად. და გაშურებთ არ გშორდები ხო ხედავ? უბრალოდ რო წახვედი გადავწყვიტე რომ დამევიწყებინა. და ეხლა თავიდან ხო შეგიყვარე? ო, ჩემი ფულებით გინდა ხო იგულავო დანკარებითა და დღანკარებითა. ეგრე არის ხო? მე ცივილიზებულ ურთიერთობას გთავაზობ. საქმიან. და ეგა საქმიან ეგა ცივილიზებულ ეფეშენა. როგორც გადამიყვარე, ეგრე შემიყვარე იცოდე. თორე რომ დაკაზავს თვირში, სხვილიზეებში, მე ემატავე სულ ფუტავალისტებს აიქა.